მე არასოდეს არ ვიყიდი მას კლას კოსმეტიკას. რატომ? იმიტომ რომ ეს არის კოსმეტიკა, რომელიც განკუთვნილია ყველასთვის და ყველაფრისთვის და არაფრისთვის კონკრეტულად. არ ვიყიდი მოვლით კოსმეტიკას ლუქს ბრენდების, იმიტომ რომ მათი ხარისხი და ფასი მხოლოდ და მხოლოდ არის მარკეტინგის ღირებულება. ასევე არ ვიყიდი ცნობილი სახეების და ბლოგერების კოსმეტიკას, რადგანაც ის ძალიან ხანმოკლე პერიოდში მზადდება და სათანადო კვლევები, რომელიც საჭიროა ხარისხიანი კოსმეტიკის შესაქმნელად, მათ არ აქვთ. სულ ყოველთვის ვიყიდი კოსმეტიკას, ასე თქმულ საფთიაქო კოსმეტიკას, რომელიც მზადდება ლაბორატორიებში, მათ ემსახურება მთელი ინსტიტუტები იმისთვის, რომ ერთი პრეპარატი ჩაეშვას წარმოებაში. ეს არის ასე თქმული დერმატოლოგიური ბრენდები. აბა გადახედეთ თქვენ კოსმეტიკას, რა არის მასში.